მოსწრე საქსანის მუსიკა და კომპოზიცია. ვისაჩეულია საფრთხეს გამოიყაში ყველაზე მეტად მასშტაბურია და გამოსერვის უზიარია. ახალგაზრდა და საარქივო აუდიო ჩანაწერები თვითონ კასპის აუდიო დისკის ჩაწერა მასობრივ გვახერხებს სამსახურო ჯარი თურქეთიდან და ვინც ამას ჩამოვლი იყო ძალიან კარგადესის თუ რაშო გავატარეს ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ფესტივალები და ეროვნული ფესტივალი 2015-16 წლებში და ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი ასევე რომელიც ჩატარდა დასავლეთ საქართველოში ოზურგეთში ახალგაზრდული ბლექსი არენაზე და მქონდა ძალიან ბევრი ესეთი პროექტები რომლებსაც ყოველას ვერ ჩამოვთვლი და ამიტომაც თავი ვალდებულად ჩავთვალეთ რომ დაუკეთებინა სამი წლის ანგარიში სიახლე რაც იქნება შემდეგი წლის ახალგაზრდული ფესტივალი ანუ სიმღერა გალობაში ახალგაზრდების მონაწილეობით იმიტომ რომ ეროვნულ ფესტივალმა აჩვენა რომ ძალიან დიდი დაინტერესება ახალგაზრდებს და გვინდა რომ კონკრეტულად მხოლოდ ახალგაზრდებისთვის ჩავატაროთ ფესტივალი სიმღერა გალობასა და ქორეოგრაფიაში. ხალხურ ხელოვნების აი ამ სფეროში რა პოტენციალი არის ჯერ კიდევ შემორჩენილი. მადლობელი დაწყებისათვის რომ ფოლკლორის ცენტრი ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს. განსაკუთრებული ყურადღება არის მოქცეული იმას რომ ახალგაზრდების აღზრდას ექცევა ძალიან დიდი ყურადღება. და ეს ჯილდოც ალბათ რაც მე დღეს სადონმა მიხეილმა გადმოცა კულტურისა და ძირითა დაცვის მინისტრმა ეს სწორედ იმისთვის არის ალბათ რომ მე ყავს ბავშვები, რომელსაც გადავწერ ჩემს ცოდნას. მოძრავად ყველაფერზე ისაუბრეთ.